ჩემი ასაკის გამო PvP-ში ვერ ვიღებ მონაწილეობას და თუ ნახავ აი გამისტორდება. Let's go ბიჩი. ვაკეთებ ბიჭო დრაივებს, პატარა ბავშვი ვარ, ჯერ ყველაფერი წინა მაქვს, ისეთი დრაივები მოიხოდება როგორც მანიაკები შორტში. შევიჭერი ორი მეფე მეთაურობაში, ვიცი რომ ყველას გონია თავისი მაგარი თავი და მე ჯერ რომ ითქვას ეს არის ბიჭო სისხლი, ამოვიღე დაგანახეს ხელი და სქილები უფრო არის მძიმე ვიდრე ჩემი წონოლე. წონა მაქვს ისეთი ყველას უნდა შედრავს, რასაც მე შევედი PvP-ში დავიმყარი. ეს არ არის სეზონი 2, ეს არ არის სეზონი 3, ეს არის სეზონი 4, ყველას მიყვება თავისი. გეგმები პატარა ჭრილები სად არის ძამია და განახე სქილები რომელი წელია ისეთივე ნელი ვარ როგორი შენი ქაქა პატარობაში მეძახოდნენ. ფლოუებს ვცვლი როგორც ევილე. პატარა ბიჭი ვარ, ყველაფერზე უფრო მაღლა ვარ და ვიდრე ჩემი წონა არის ბაში, მაგრამ დაწყდა უფრო ბაში ისეთი ვედელი ქაში, როცა მე ვიყავი 2 წელს ბავშვი, ტელეფონი აიღე და ყურბილი რო დაიკიდე, ჩემო ძმაო რაღაცა არ შეგეშალა დაიკიდე, ტიკტოკზე რაც უნდა ამას ლაივების გამართვა, ვიცი რომ აქ ყველა დაიბადება აქ ლეგენდად. ფაუ!